Net gazeti rom dava khasiato sami sitqit, es sami sitqa ikneba santo, drouli da saintereso. А нергазет чемთვის არის როგორც ქუარი ფაქტების წყარო, ასევე ადგილი, სადაც შეიძლება წააწყდე საინტერესო ანალიზ საზოგადოების ამ თუ იმ მნიშვნელოვან თემას. დიდი ინტერესის მქონე, სწრაფი და კულტურულ პროცესებში ყოველთვის აქტიურად ჩართული მედია საშუალება. რომელიც ძალიან შეიძლება საქართველოს. ჩემთვის ნეტგაზეთი არის ყველაზე საინტერესო ოპერატიული და სანდო საინფორმაციო წყარო ინტერნეტ გამოცემებს შორის და უსურვებ ძალიან დიდ წარმატებებს მას, ძალიან ხშირი მკითხველი ვარ ამ გამოცემის. და მაყოლები ხართ და გილოცავს დაბადების დღეს. ობიექტურობა რაც დამახასიათებელია მედია საშუალებების მშოვანია და სწორედ ეს არის სავიზიტო ბარათი და მინდა რომ ეს სავიზიტო ბარათი დიდი ხანი ჰქონდეთ მათ. გარდა იმისა, რომ ის არის ინფორმაციული სანდო და პროფესიონალური, არის ძალიან საინტერესო. სანდო სწრაფი და კომპეტენტური. ობიექტური პირველ რიგში, დროული ინფორმაცია და ძალიან საინტერესო თემები, რომელსაც ნეტგაზეთი ეხება. პირველ რიგში არის საინტერესო, არის სამართლიანი და არის მრავალმხრივი. ჩემთვის ნეტგაზეთი არის, როგორ გითხრათ, პროფესიონალიზმის გამოხატვა, ობიექტურობა და ოპერატიულობა, ის რაც მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ასე ვთქვათ, მედიის არსებობისთვის და განვითარებისთვის. მე მიყვარს ნეტგაზეთი. ნეტგაზეთი ჩემთვის ასოცირდება ყოველთვის ერთის მხრივ სწორ ინფორმაციასთან, ანუ ობიექტურ ინფორმაციასთან და მეორე მხრივ ეს გარკვეულწილად ანალიზის და სწორი აქცენტების დასმის საშუალებას იძლევა პირადად ჩემთვის. საინტერესო მართალი ახალგაზრდა. ვეცნობი ხოლმე ნეტგაზეთის მიერ გაკეთებულ მასალას, თქონდა იმ თემებზე, რასაც ჩვენ გვიწევს მუშაობა, სამართლებრივი და ზოგადად პოლიტიკურ თემებზე და მინდა ვთქვა, რომ ეს მასალა გამოირჩევა ობიექტურობით, გამოირჩევა ხარისხით, რომ თემა არის ძალიან კარგად გაშუქებული, დეტალურად და პროფესიულად. ესაც რა თქმა უნდა, ნეტგაზეთს ძალიან დიდი წვლილი აქვს ზოგადად მედიის განვითარების სფეროში. ძალიან ოპერატიულად ვიხართ. ვცდილობთ, რომ არ გაექცეთ არც ერთ თემას, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანსაც კი. ადამიანის უფლებებზე დამყარებული. გილოცავთ ნეტგაზეთს. სამი სიტყვით დაახასიათოთ. დაბადების დღეს და ისურვებთ წარმატებას, ისურვებთ რომ ყოფილიყავით ბალანსებული, კვალიფიციური, პროფესიული მედია გააგრძელებთ. ჩემთვის ნეტგაზეთი არის სანდო წყარო, მიუკერძოებელი და ძალიან ინფორმატიული. ობიექტური და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ონლაინ გამოცემა საქართველოში. ძალიან დიდი გულშემატკივარი გახლავართ ნეტგაზეთის. სულ მთელ პერიოდი რაც ეს გამოცემა არსებობს, ვთვლი რომ აკეთებთ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საქმეს და ის პრობლემები რომელიც დგას თქვენს წინაშე იმედია გულისხმობს სხვადასხვას რა თქმა უნდა მათ შორის ფინანსურს უახლოეს მომავალში იმედი მაქვს რომ გადაწყდება კარგად და ყველაფერი იქნება რიგზე. წარმატებას გისურვებთ.